მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ვაგრძელებთ Back to Morillas თამაშს. დღეს ვითამაშებთ ჩვენს ახლად შეძინელ მეგობართან და გამომწერთან ერთად, გიორგისთან ერთად და ამ ვიდეოდან გაგრძელებული მე და გიო ერთად გადავიღებთ ვიდეოს Back to Moria-ზე და შეიძლება სხვა თამაშებშიც ვნახოთ გიორგი და ვიხილოთ. მისი TikTok-ის ლინკი აღწერაში იქნება, TikTok-ზე სტრიმავს ეს ადამიანი ამ თამაშს და სხვა თამაშებსაც და დავაფოლოვ ვისაც გვაინტერესებს თამაშის კონტენტი და ვინც ვადევნეთ TikTok-ს თვალს, აუცილებლად დავაფოლოვოთ და უყუროთ მასაც. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ახით, დაალაიქოთ ვიდეო და დააკომენტაროთ რა თამაში იყო შემდეგი და რაღა დაგვრჩენია დავიწყოთ. კაროჩე, მოგესალმებით. ერთ-ერთი ჩვენი გამომწერი აღმოჩნდა ის ადამიანი, რომელიც ამ თამაშს სტრიმავს თურმე TikTok-ზე. ის ლინკს უეჭველი ჩავაგდებ რა, შენ ლინკს TikTok-ის რა და როცა გასტრიმავ ხოლმე და თან ერთადაც ვიქნებით და თუ არ ვიქნებით მაინც შედით ხოლმე და უყურეთ რა, ვისაც ეს თამაში გაინტერესებთ. მივესალმოთ თუ შეიძლება ბატონო გიორგი. გაუმარჯოს სასტავ, გაუმარჯოს. უეჭველი ესეთი ამბავია რა. მოკლედ ეხლა უფრო საინტერესო იქნება ჩემი აზრით თამაში რა. მოიცა აქ საჭმელი გავიკეთო უცბად თორე მაგარიბშია. საჭმელი მე არმორი მინდა, კაროჩე არ მორთავი. ო, არმორი, როგორც წინა ეპიზოდში ნახეთ, მოკლედ არმორის დაქროფვა შეგვიძლია და ნაჯახის, იმიტომ რომ ისინი რას ღმერთები თუ გობლინების, ელფების ძეგლები გავააქტიურეთ კი არა და შევაკეთეთ და მაგან მოგცა ეგ აბილითი რა. დღევანდელ ეპიზოდში ვაპირებთ, რომ აი წინა ვიდეოში რაც ვერ გავხსენით, გიორგიმ თქვა რომ ვიციო ეგ სადაც არისო და მაგის განახლებას გავაკეთებთ რა. ეხლა შევჭამოთ. გობლინებს იმენა ბოლო ეხა ორნი ვართ, წინაზე ერთი ვიყავი. ეხა ორნი ვართ და მაგარი დაერხათ მაგათ რა. პროსტა ნახე რა თემა არის, იმას ააქტიურებ, კაროჩე, იმ სამჭედლოს. მერე მოდიან აი უშველებელად ძალიან ბევრი პატარების დიდების და კაროჩე მაგდან არ უნდა გავიქცეთ თავის დროზე. არ უნდა გავიქცეთ ან რაღაცა უნდა ვქნათ თორე ორი. აი მოიცადე. მაშინ ეხა რა ვქნათ, იცი? აუ შვილდის არის აქ არ მაქვს სამწუხაროდ ჯერ და ვერც დავქრავთავთ. ეხა კაროჩე საჭმელი რო წავიღოთ პრინციპში მომენტ მაგას აზრი არ ექნება, ვერ დავიჰილებით საჭმელით რა. აი ყველაფერს ჩავალაგებ ხა ინვენტორში რაც მაგ და დაიკიდე აი ისა ჩვენი არმორით წავიდეთ რა და ეგ იქნება. ხო რა გავგაზროთ. დალჩე რაც არ გინდა დატოვე სახლში რომ მე რომ მოვკვდეთ მაინც. შო მე ყველაფერი მარტო მაქვს კაროჩე ესე არმორია. ისე ხო არ იცი შულდისაი როგორ იქრავთება უცბად ისრები მაქვს და შულდისას ვერ ვკრავთავ. პროსტა აქ არ არის რომელიღაცის უნდა ავაგშენოთ. არა აქ არ არის შანსი არა. ხო კიდევ აი ამას უნდა Black Diamond-ი რა და ხო არ იცი Black Diamond-ი სად იშოვება. Black Diamond-ი წესით უნდა იყოს, აი იმას დავკრავთ Steel Pickaxe, აი მაგ გვირაბს რო გავალთ, რასაც ქვაზე ხარ. გასაგები არის. Steel Pickaxe რასაც უნდა იმ გამოქვაბულს მანდარი წესით, მაგ გამოქვაბულს კეივი ჩდება რა. აუ ეს საჭმელი დავკრავთე და აღარ დამქ მოიცადე თავიდან დავკრავთავ. უცბად შევწვა 50. აა აქ მანდროიდო მე შევჭამე. არა უშავს კაცო. უცბად შევჭამ ამასაც და წავედით. ხო, სოკოები დავითრიოთ კიდე, იმიტომ რომ ეგ ძალიან მაგრად ჰილავს რა. კი, სოკოები ქვეყანა არის გარეთ. ხო, ანუ პროსტა ხელს გამოვაყოლოთ მეთქი, თორე ძალიან ბევრია ხომ ბაზარი არა. დაჟე მერე ვა, მანდ ვინმეა? ის არის რა ქვია. აა, ეგ მაიმუნი. ეგ ძალიან იზი მოვია. არა. აუ მამა და ხო არ გადამორი მაგრა ასწორეს. ხო ერთმანეთთან რაღაცა ხო უფრო ძლიერი ხარ რა. სახის თემაში ხო. სად ერთი რო ევრძვი და სად ორი რო ევრძვის. ეხა არის afternoon. ხორცი და რაღაცეები ჩადე რომ ინვენტორი არ ყვილ არ დაგიკავოს რა და წავედით უკვე. აი საჭმელებს დებთ აი აქ, საჭმელებს დებთ აი აქ. უხარის უკან რა. ხო უცბად აგიხსნი. აქ ვდებთ კაროჩე გამოსაწვავ რაღაცებს და აი რკინებს და ეგეთ რა, რაც მაღაროში მოიპოვება რა. აი აქ ვდებთ ისეთ ნივთებს, რომელიც უკვე გაგვიტყდა და აღარ გვჭირდება და შეიძლება მომავალში დაგვჭირდეს, ხარი და ეგეთი თემები. აი აქ ვდებთ კაროჩე, აი პაჭაპუჭა რაღაცეებს რა, ხუაზე ხარ ძალის ფოვერებს და რაღაც ეგეთებს. თუ გინდა ამოიღე რომელიმე ძალის ფოვერი და მერე გამოიყენე. და აქ ისა, ყავს და კოინებს და ეგეთ რაღაცეებს რა. ეს არ მაქვს powers. ხო, ეს წამოვიღოთ. ყველა წამოვიღოთ მე დროპი ხო შემელია მოიცა რო დაგიდროპო ხოლმე. კი. ხო, კი, აი ესე რა. ა შენ აღარ დაგჩემ გოლი. არა უშავს კაცო, მე საცითაოდ გავიკეთებ, მოიცა? აჰა, всё, წამო. მერე გამოვიყენოთ ეგ რა დაიკიდე. დავეშვი. წავედით. ბიჭო, HP მაკლდება და რატო ვერ მომუყამებ? ამი ხო არ დალე, შეიძლება ფოის რა მოწამოვიდა. ეს გახსენი? არა, ეს სხვათა შორის არ გამიხსნია. კაროჩე აქ აკლია რამდენიმე მონუმენტი და ეგ უნდა დავალაგოთ და იხსნება ჩესტი. ბიჭო, მაქვს ისე რაღაც მონუმენტები სახლში. მიდი აბა თუ კაროჩე რამდენი უნდა მოიცა 1 2 3 4 5 უნდა წეს. 5 უნდა ხო, 5 ცალი უნდა. უცბად ავალ და ვნახავ. კაი რაღაცეები შეიძლება დაიდროპოს. გარემე HP დამაკლა და იმასაც გავიკეთებ სანამ მაგას გავხსნი. ეგ კი არ ვიცოდი. ჩანთა არ მიკიდია. ჩანთა არ გაქვს? მიდი დაიქრავთ მერე. შევხედე. მოისადე. აი 10 ცალი მაქვს ძმა მონუმენტი ხო არ გადავა. ხო, всё, მოიტანე აბა რა დაიდროპება. ერთი ვნახოთ აბა რა იქნება. ბიჭო, ჩანთა როგორ არა გაქვს იკიდია უზურზე. არა. არა, როგორ არა. ინვენტორი ვაფშე არ მაქვს გახსნილი. აა, მაშინ შეიძლება პროსტა რა ხდება? დაალაგე მიდი. როგორ დავალაგო კაცო? არ მალაგებინებ. აი, ჩამოწიე. მომეც თუ გინდა მე დავალაგე. აი, place, აი, всё. всё, ეგ არის. ეს კი არ ვიცოდი, აი. ესეც დაგვეხმარა. აი, მაპები გახსნა, craft plane-ი გახსნა რა რაღაც. აა და ისა, რაღაცეების დაგვიდროპა. ხო, ანუ ისინი გაგვიხსნა, ქუდე გაგვიხსნა, კაროჩე. აა, წამო ძმა, დავქრავთოთ, ხო არ გადაო. ეხა ესენი ხსნის რა. ეგ არ მე კაროჩე რაღაც წიგნები და კაროჩე მოიცდე რაღაც თემა არის, მან სწავლობ რა ნათლდები და უფრო ის ხდები რა ინტელიგენტური, ხო აზრ? აა, აგე სამი წიგნი მაქვს, სამი წიგნი შეგვიძლია გამოვიყენოთ? არა, რაღაც უნდა ააშენო, კარგად აღარ მახსოვს. აჰა, მაგას მერე გავარკვოთ რო რამე. მოიცა ეს შევკრამო. ესეც ასე. ამ ეს აქ ჩავე. აა, რკინების საკაიფოდ მოგცა, 5 ცალი რკინა მოგცა რა. კი, რკინების დადროპა. ბიჭო, ჩანთა რატო არა მაქვს? აი ეს, კაროჩე, კაი ხანი არის თამაში. ხელის კრაფტი როგორ არის? ხელის კრაფტი? კი, აღარ მახსოვს. ანუ პირდაპირ შენი იმით რო კრაფტავ, ბიჭო, როგორ არის? აა, ბ. ეს ხო იცი ამის როლაც რო შეგიძლია. ბ ან ვ რა? აა, ხო, ეგ ამის აა, ეგ არ ვიცი. აა. როგორ ისული კაცო? იმით რა ქვია, 1. ანუ ბ-ს დააჭირი ან ვ-ს რა? აა, ბ ახსოვს ხო, არის აღარ მახსოვს. აი, აქ ჩავყარო ესენი, რაც არ მჭირდება. აი იმის კვესტი მაქვს, ამას დავი, იმას შემოცე. საჭმელიც არ მინდა კაცო, მაქვს. ბიჭო, აქ გაგვეხსნა შილდი. კაი შილდი. რომლის დაქრავთვაც შეგვიძლია მომენტ, მაგრამ მე არ მინდა. ეს ძალიან მაგარია, ეს ძალიან მაგარია. ჯერ არ გვინდა არა, ჯერ იქნება დავიბრიდოთ ტყუი და არ გავაფრთხილოთ. ხო, მოდი, ხო, ნუ რესურსები უნდა დავზოგოთ რა. კაი, წავიდეთ პრინციპში უკვე რა. ხო რა, რო აღარ გაიწეროს. ოხიეც. აუ, მგლები მოდიან, მაგრამ დიდად ხო ტვინი გავურდეს. დიდად მე მგონი ვერაფერს ვერ იზავენ ეხა. ეგ სიჯამში. ეგა, ეს მყარია, ეგეც მყარია, წავედით. დავეშვით სიმონ. აჰა, ორი კაცმა ეგრევე მოკლა რა და ეხა თითო რო ყოფილიყავით იმენა გაიწელებოდა. ო ბიჭო, არა, ორი კაცი ასწორებს. არა, მართლა ონლაინი მაგრამ ასწორებს. ვიკიდე ვინმეს თუ გვაქვს დააკომენტარეს და რა ვიცი. შევიკრათ რა, უფრო მეტიც გაასწორებ. მოიცა, აქ ხარ, არასწორად ადგილას წამოვიდეთ წესით. არა, სწორად მივდივართ. სწორია, უეჭველი. წამოდი. კი, ესე მივდიოდი ხოლმე კაცო. წამოყევი. აქედან ავდივარ ხოლმე მე. აქედან ავდივარ და აქედან გადავდივარ რა. ანუ ვიდეოშიც ესე დავდივარ ყოველთვის რა. წამოდი, აქეთ ხარ ეს, აი. всё. აი, აქ ჩამოხტი. არ ჩავარდე პროსტა მან რა. ხო, ესე. და წამოდი. ნუ არა, ეს სხვა გზა არის, მე სხვა გზა მქონდა გაკვლეული. როგორც და ხო, შეიძლება. არა, ბაზარი არაა და გამოდიხარ პირდაპირ. всё, всё, всё. დაუწვი ახლა. აი ამას გვერდი აუაროთ, მოდი მეზარე მამასთან ჩყუპი. ხო, არა ეს. მაგრამ მაინც ამეკიდე. კაი, დაიკიდე გაუწვი რა. წამოგეც. არ ვებრძვი ხოლმე მე. და აქედან მერე გავდივართ მოისადე. ხო, აქედან გადიხარ მერე იქ, აი, წა. მე პირდაპირ აქ გამოდიოდი. მე პირდაპირ აქ გამოდიოდი იქიდან. რო რამე სხვა გზასაც გავიყვანთ რა, შენ თუ იცი? უკეთესი. No problem რა, აქეთ. და всё, გამოვედით უკვე, აქ მგელი დაგვხვდა, რა თქმა უნდა, ამასაც გვერდი აუაროთ. აა, მოდი ამას დავბრიდოთ რა. მოდი ხო ამის ისე რა. всё. რა უნდოდა კაცო? და გავედი. რა ძალა ედგა. აუ, აქ რამდენი ვთხარე, კაროჩე, რომ მისია შესრულებელიყო და გაგლიჩული იყო ეგ არა და. მაღლა ავდიოდი, მეთქი გლიჩი ხო არა, ლიჟბი ჩამეთვალოს ხო არა. ესე რა მოხდა კაცო? ანუ ონლაინში ესე არის რა. კაროჩე, ეხა ნახე. ეხა შეხედე, ჩვენ შეგვიძლია იქ ვაფშე ჩუმად მივიდეთ, მაგრამ ის ბოლო ნაწილი არის ერთ-ერთ გობლინების იმაზე. ბიჭო, ესენი დაბრედილები მყვანა ყველა. ხო? ხო, ვაფშე ყველა დაუბრიდე. წამო მაშინ. მოიცა ხილს ვიღებ უცბად რა. საჭმელი გაქვს ხო? იქ ნახე. კი. რო რამე დაგიდროპავს, საკაიფო დავიღე უკვე. კაი, არა, ჯერჯერობით ხო. ეს არ მინდა. ხო და აი იქ იმას რო გავააქტიურეთ, ბიჭო, ძალიან ბევრი იჩთებიან, აი ძალიან ბევრი იჩთებიან. ისა მომისმინე, აქ შევიმუშავ ესეთი ტაქტიკა რა. ტიპს რო ჩაყრი იმაში, რა ქვია. დამოდი. აქ ხო არის წყალი, კაროჩე რა, ან ნებისმიერ გადასავარდში. მან რო აგდებ ეგრევე იბრიდება რა. და შეგვიძლია აქამდე გამოვიტყუოთ და აი აქ გადავყაროთ. ეგეც არის, თან ხო და შვილდისიანები იჩთებიან. აა, ყველაფერი იჩთება ვაფშე. შვილდის არის, ჩვენ არ გვაქვს, აი ამ მაგაში მინუსში ვართ. აი წამონახე ერთ-ერთ კემპზე, აი აქ უნდა ყოფილიყო ის ბოლო ნაწილი. ეგენიც მიბრედილები მყვანან. ხო და აქ უნდა იყოს ბოლო ნაწილი, მაგრამ არ დევს. აა, შეიძლება სხვადასხვა აპზე სხვადასხვანაირად იყოს. ხო, წამონახოთ. ხო არ მივბრიდე. აა, უბრალოდ აქ უნდა იყოს უბრალოდ აქ. არის მერე? მოიცადე, აუ ისა თორჩი გაქვს? კი. განათ ერთი, ვერ ვხედავ. მოიცად მაო. და ის დასამონტაჟებელია ძალიან მაღლა და უნდა ჩვენი თვითონ ავაშენოთ ის რა. ხო, ვიცი. აი აქ უნდა იყოს იმენა აქ, მაგრამ როგორც ჩანს არ დევს. მოიცადე ორი წუთი. ვიღაცა ბაზრობს იქ მაღლა და. მოიცადე. აუ წერა გვს დავქრავთ აუცბად. რა? ეს წერა ქვი როგორ იქნება? აა, მოიცა. აა, თუთი არის მაგეების კრავთი წერა გვის და აუ, არც მაქვს რესურსები. აი, ნაჯახით გავტეხოთ, მაგრამ ეს არ ამგონია რა მექნა სამან. არ წდება. აი, დაიკიდე მოიცადე. შეიძლება სხვადასხვა მაპზე სხვადასხვანაირადაა? აი, ნახე. აი ეს. მოდი აქ, ბიჭო, ორი წამი, მოდი აქ, ესენი იცოდი? რა აბა? აქ ვინები გაიჩიდნენ? ნახე. არა. აქ ხო არაა ბოლო ნაწილი? ოპა. მოიცა, ორი წამი, არ შეხვიდე, აქაც არა. აა, უეჭველი აქ არის. აქ რა ხდება? ხო, იქ არის, უეჭველი იქ იქნება. აი, წამო, მაგათ სახე მოიცა. სახე გავაძროთ. რამდენი არიან? ოთხნი იქნებიან. კაი, რომელიმე გამოვიტყუოთ და ჯერ ერთი მივასაკლაოთ რა. დავაი. ძმა, ჯიგარ, წამო აბა. დოქს კი არა, წამო. ერთი გამოყვა ეს დებილი ჩემი, ერთი გამოყვა ეს. მოიცა? წავიყვანე ცოტა კიდე. აუ, მაკაცები მოვიდნენ. მოიცა. სინათლეზე გამოიყვანე ცოტა აქეთ. წამოდი ჯიგრებო. წამო. ვერ ვხედავ ვერაფერს ვაფშე. ჩამოხდი აქ. მოდი აქ, მოდი. აი აქ ვიბრიდავთ, დავაი. ოისა, ეს დაეცა უკვე ერთი. ეგ არის. ეს მარტივად მოუშვეთ. ოპა. რა გაყვირებს ბიჭო? ის იცი ფარს რომ მიარტყავ რომ ეგრე უვარდება? კი. აუ რა იზიები არიან ბიჭო ორდი რო ვართ. ბარე მესამეს, აჰა. აუ, იმენა. ოი, დამარტყა, ძირალა. ო, ეგ არის. всё. აი, აუ ბიჭო, არც აქ არ დევს. მოიცადე, ეს გავუტეხოთ და ჩესტი გავხსნათ. აჰა. რა დევს? ვა, რკინა შეუწვავი, კოინები და რაღაც ზალა. ვა, მოიცადე, აქ შეიძლება სადმე იდოს, დამალული იყოს. ვაფშე მაგის დაქრავთვა შეგვიძლია, მაგრამ მაგის წამოღება სახლიდან არ გინდა? კაროჩე, იმენა იქ უნდა იდოს რა. ორი წამი? თუზი მაინც. აქ რაღაცა არის მონიშნული. ხო, ეგ არის, რასაც სჭირდება steel pickaxe. აა, გასაგები არის, მაგრამ ჯერ ჩვენ ეგ უნდა გავხსნათ. აი ეგ არის. ხო, აი ეს უნდა ვამუშავოთ. აი, მოდი, თორჩი დავქრავთ თუ შეგვიძლია და ხო, თორჩი დამიქრავთ რა, მე ვერ ვქრავთ თორჩს. ბიჭო, აუ ის უნდა. ხე გვჭირდება ერთი ცალი. გავტეხავ, ანუ ეს არ ტყუპა ეს დააფეთქებული. ერთი ცალი ნებისმიერი ხე გატეხე და. აი ეს მაგალითად. ვა. ვადაო. შენც ეპიკზე დაითხრი ხო ეს თამაში? კი, ეპიკიდან დავითხრი. რორტ? მოიცა ეს ტყდება ნელ-ნელა. ბიჭო, ჩემ ნაჯახი რა მოჯადოებული არის? არა? ანათებს თო. ამას შეხელებ. ანათებს ჩემი ნაჯახი. რას ქვია ანა? ჩემგან არ ჩანს. აი მოიცადე. აი ჩამოდი. ნახე. არ ჩანს შენთან? არა. ანათებს ჩემი ნაჯახი. ალბათ გაიგლიჩა. ბიჭო, ეს რა ვერ გატყდა ამდენი ხანი. ნაჯახი გამიტყდა რამეს. აი всё, დავარდა. დავარდა. всё, გინდა? მოდი უცხო დაგიდრობო. მე ისე დაგიკრავთო. თორე იმენა პიზდეთში ვარ. აჰა. და დროპი. აი აიღე. აუ მაიცადე ეს რამე უნდა გადავავრო თორე. მე ავიღებ კაცო მაგ ინვენტორში. აუ თან გასაწმენდი მაქვს რაღაც სისულელეების მაქვს ეს არ მჭირდება. აჰა მე ავიღებ მას. კაროჩე ხა ნახე ნაწილი ან აქ უნდა აი ვიპოვე, всё ვიპოვე. აუ აქ რა ბიჭო. წამო. აი წამო ეხა და კაროჩე ავაშენოთ ნელ-ნელა ასასვლელი რა. დაქს, არა ეს აქით უნდა იყოს, თუ საით. აი მაღლა აი ხედე ნახე. აუ ძალიან სიბნელეა თო. აა გე აქა. ეს მოიცა ამებს გავანათებ. ვითლათ უნდა იყოს. ხო, კი, ეგ ნანახი მაქვს, კი. ვიდეოშიც მაქვს გამონაჩემი, ამას ავანათებ, რომ ცოტა სინათლე იყოს რა. კაროჩე უნდა მოვემზადოთ რა, რაღაც დიდი შეტევა მოხდება ეხა. კაროჩე, ამ ესენი გაგინათი ასე თუ ისე. დაქს, აი აქ უნდა ავიდეთ. ნახე სად არის? ხო. აი წამოდი აქედან. მან კიბი არის და მერე უნდა ააშენო პატარაზე რა. აქ ამოხვალ ხო? აი აქ წამოდი. კი. ამ ეგზას გაგინათებ. ესე. აი აქ დაჟე აშენებულიც ქონა, მან დავედი ვნახე. აბა გადმოხვალ აქ. კი, და აქაც მიდა პატარაზე კიდე აშენებ. მოიცადე. როგორ აგიშენო, პროსტა მაგას ვფიქრობ, რომელი? ისა. აი ჩვეულებრივ ესეთ დადგი. ეგეთი დავდგა? ოღონდ ნახე, ხო, აქეთ დადი ცოტა მარცხნივ მხარეს და მერე კიდე დადგი ერთი მარჯვნივ. ბიჭო, აი ესეც შეგვიძლია, მოიცა? აუ, ის საწავიდა, პატარა რაღაცას ვთქვაოდი. არა, ეს კი არა. ერთი წამი. აი ამით, მოიცადე? აი ესე რომ აუყვე ცოტა-ცოტა. ხო, ეგეც შეიძლება. მოიცადე, ოდენავ უნდა აუყვე. აუ ძალიან მოიცი გამოვიწევთ გეფარები. ხო, აი ადის, მოიცა? კიდევ ეგეთი მინდა. ბიჭო, მაიცა. ამის სროლა შემილია და შენ მაღლა რო დადგე, უცებ თუ დაიჭერ, სროლა შემილია ამის. მართლა? მოიცადე? აბა ცადოთ. კი. და უნდა დაიჭირო. აბა გააძრა. დავაი. ეგა. დაიჭირე ბიჭო. ზო. ეგა, ჩავსვი. ო არ ღატა. ოპა, წამო ეხა, წამო მოვემზადოთ უცებ, წამო მოვემზადოთ, აქ დიდი შეტევა დაიწყება ეხა. ოპა. მოვემზადოთ სვეტში. ნახე ეს იხსნება, შეხე? აიმე. რონცერს კი. და ეხლა დაიწყება ძალიან ეპიკური რა ეპიკა აუცილებლად დაალაიკეთ და დააკომენტარეთ მეგობრებო რა ეპიკური სცენებს შევესწარით ამ ვიდეოში. დაიწვევი არ დადგეს. აა ვაი ვაი ვაი. ახ გამიგლიჩა ბიჭო რა ხდება? კაი ეხლა ნახე საიდაღაც აი მოდიან წინიდან. მეღა დავი სად აბა? მაპზე ხო ჩანს. აუ ამათას ვერ ვანთებ. აა კი. ზო, კაი, ესენი დაიკობა. Yesterday რაღაცეების დაქრაფვა გაგვეხსნა. ნახე რა შილდი გაიხსნა ნახეჩი. სვეტში, ბაბუ, ესენი ეიბია. აი ხა. მეგობრებო, დაალაიქეთ უეჭველი ეს ვიდეო. აგი გაიძრო ეს ტიპი. მოდი აქ შენი. აბა. სო, ჯერ ესენი ნახე ხა რამდენი მოვიდა. აუ, ეს რა იზიმოთ, ისით მოკვდა, ერთი დარტყმა იყო. აი მოდიან. აა, ჯიგარო. ბიჭო, რამდენი ერთი დარტყმები არიან, ბიჭო. ხო, არა, დიდებით ჩდებიან და ეგ არის პონტი. ცუდი. მოიცა ეს. აუ, მართლა რამდენი არიან, ბიჭო, აი. აი დიდები წამოვიდნენ. მეგობრებო და კომენტარი. აა, ხო, აი გაეძრენ. დიდებთან მოდი ერთად. მოიცა. აი მოდი, აქ მოდი. ოპ, დავაი. დაცხე. ეგა. კაია. ოპა, მეორე დიდი გაიჩნდა. კრავ და დაცხე. დავაი. დავაი. აუ, ენერგიაც აღარ მაქვს. ეგ არის ძალიან კაი რა, გინდა გავანადგურეთ მას. იმენა კოინები დაყარეს წინ. აა, მოდი ბიჭო, აქ ისე ის. ახრები. რა საკაიფოა ბიჭო ონლაინში. დიდი მოვიდა, დავაი, ოპა, დავაი. მოდი აქ. ოხ შენი. დაეგდე მან. ეგრე. всё. პატარა ისინი დარჩინე. ლიფსიტები. ეს იყო? აა, აგე? მოდი აქ ბიჭო. არა, ამათა ბრძოლა თვით რო იბრუნდებიან. მოდი, აქ ვარ. ეგა. всё, დავაი. აუ, ეს პატარა შენ მოშორდი რა. ერთხელ კიდე დაატყი. ეგა. всё, დასხე. ეგა, ეხლა ესენი მოვიშოროთ. всё. აა, მე მგონი, არა. აუ, კიდე გაეწრო. მოდი ბიჭო. აუ, ესენი ერთი დარტყმით რო კვდებიან, მაგარი კაიფია. მაგარი. გადაფსიხდნენ. აუ, რამდენი კოინი გაიქცნენ, всё, მოვიგეთ. გაიქცნენ, всё, ეგა. ჩვენ ხა მე რა ამ თამაში, კაროჩე, მოქმედება სულ ქვევით ხდება, მაღლა არ შეგვიძლია რო ავიდეთ? ბიჭო, ეგ მეც მაინტერესებს, ოღონდ მართლა რა. იმიტომ რომ აქ სულ გამოქვაბულში ჩემი ერთ ძალიან უარს. თავარი იდეა, არა, მაინც საინტერესოა, ხო არ გადაობ. მოიცა, მოდი საჭმელს შევჭამ. შენ არ გინდა საჭმელი? ექსი გვინდა რა. კი. მაგრამ აქ მე საჭმელი. აა, კაი. რო რამე დაგიდროპავ. აი ეს კოინები ავიღოთ, ოღონდ არ ვიცი რაში გამოგვადგება მართლა. პროსტა ავიღებ რა. აქ როგორც ვიცი, რაც კი დაიდროპე, ყველაფერი უნდა აიღო, თორემ მერე ქრება რა. და ანუ ვეღარასდროს დაიბრუნებ. აა, ბაზარია რა. ო, კოინები 50 ავიღე. ჩვენ გვინდა Steel PKX და Steel PKX უნდა hide ერთი, 4 ცალი Elvenwood-ი და Steel Ingot-ი რა. Steel Ingot-ი კეთდება იმეებით. ფუ. ბრონჟეო ბიჭო კიდე. ქოული და რკინა. ძალიან ადვილია. ქოულით და რკინით კეთდება. ქოულები მაქვს საკაიფოდ, რკინაც გვაქვს. რკინით, ოღონდ რკინის ორეთი რა, სანამ რკინას გააკეთე, სანამ გამოადნობ, ხო ის მანამდე რო არის. აა, გასაგებია. და ბრონზა რითი კეთდება? ბრონზა რა თქმა უნდა. აა, ის იმისთვის? შილდი. სფეარი? სფეარისთვისაც და შილდისთვის. აა, შილდსაც უნდა. ხო, ნახე ბიჭო, რეები და. PKX-საც უნდა. ბიჭო, არ ვიცი, მაიცადე რითი კეთდება ეხა ის. PKX არ უნდა. PKX არ უნდა ბრონზი. ბრონზი როგორ არ უნდა? ჩემთან უჩვენებს რომ უნდა. არა. Steel PKX. აა, ხო, არ უნდა, არა. აა, შეიძლება Steel PKX უნდა დავქრავთოთ და ბრონზე მერე მოვტეხოთ მაგით. ხო, ეგეც შეიძლება. ვახ, მე მგონი დავიწყე, არა, გადავჭი. აი, ეხა უეჭველი უნდა დავბრუნდეთ სახლში და ვეშოვთ ბევრი რკინები. ეხა სახლში უნდა წავიდეთ, კი, ეხა უეჭველი სახლში უნდა. აი, წავედით მაშინ სახლში დავბრუნდეთ. აი, საკაიფო ბრძოლა გამოგვივიდა. უეჭველი და კომენტარეთ, მეგობრებო. კიდევ ვინმეს თუ გაქვთ შემოდით და ვიყომაროთ. ეს ტერიტორია აღებული არის, კაროჩე. აუ, ენერგია მაქვს ძალიან ცოტა, იმენა მაგრა ეძინება ჩემს პერსონას. ბონკოლდო, ცივა რა ჩემ პერსონას მაგრა თან. კი, ჩემს ასაც. კაროჩე, ეხა სახლში მივალ და გავთვევით რა. კაროჩე, ეს ტერიტორია აღებული არის. TikTok-ი ვისაც გაქვს კიდევ უეჭველი გადადით და დააფოლოვეთ რა, ამ თამაშს გავსტრიმავთ ხოლმე მერე. იქ რა ლაგი. ეს ჩესტი არის, კაროჩე. მე დრო მივბრიტი ის ტიპები, მაგათმა დაყარეს რა. ეს ჩემი გატეხილი ისა არა იყო. კაროჩე, მე დავყარე ეგენი. ხო რა. აუ, ვაფშე არა მაქვს ენერგია ძმა. მაგრად ეძინება ჩემს პერსონას. ისიც დასაკრავთი გვაქვს. ო, დავით, რა. შენი საწოლი. ეგ დავქრაფთე წეგან, მე ის მქონდა, quest-ში მქონდა. ა, სად დადგი მერე? შენს გვერდით. ხო, სითბოსთან დადგი, რომ მერე უსწორდება ამას. შენ პერსონას ქვია, გიორგი ქვია შენსაც. მე კუსიკა მაწერი. ოპა. აუ, შენ რაღა გინდა ბიჭო. აა, შენ გამოგი. აუ, მოდი, დავარდიე, წამოწავიდეს. ოხ, შენ და. ტაქს, ესე ეხა აქით. გორსტები აქ. აი, ეს აქ საიდან გამოვიდა? როგორ გამოვიდა ეს? გამოდიან. პირველად გამოვიდა ჩემს მაგასოვის. აი, всё. კარგი, ჩანთა მინდა ეხა უიჭველი რა ჩანთა. აა, ჩანთა და რაღაცით კრაფტავდი წინაზე ბიჭო და აღარ მოხდა. აგერ არის ქოალი. აი, ესენი გვინდა. ქოალი მაქვს სახლში, მერე ავიღოთ. არა, ქოულია მე მგონი. აა, კინა გვინდა მაშინ. კინის ორი გვინდა, შენ გადამუშავებული კინები გაქვს. კი, გადამუშავებელი მაქვს, ეხა მიჭირავს ხელში 6 ცალი და 6 ცალი რას გვეყოფა? არა, 6 არ გვეყოფა. ხო, მერე ისა, მგონი იქით არის კინები რა, რო რამე მერე. გვორცდები და გავალთ რა. წეგან შენ ხვდა რა არის? აქ შენ ხვდა წეგან რო გამოვედით. საიდან გამოვედით? აქედან არ გამოსულათ კაცო, აქ რა გინდა წამოდი. მოიცა მაპს შევხედო. ო, ასე უნდა გავიდეთ, მოიცა. ტაქს, ესე გამოვედით. ესე უნდა წავიდეთ, გვორცდები. აქ სხვანაირი გზა მქონდა მე გაყვანებიც. აი აქით. აა, ხო. ხო და აი მაგ რო გავალთ მანდ იყო რკინა წეგან. ხო, მოიცა ვნახო. აბა საით. სადღაც დავინახე. არა, აქ ვერ იქნებოდა. სადა? გეტყვი. აუ, უბრალოდ მაგის სახლები რო დგას რაღაც დანგრეული რა. აი შეიძლება იქითაც იყოს, აი. არა, აი აქ იყო. საიდანაც გამოვიდეთ. სახლები რო დგას რაღაც. აბა მოიცა. ძალიან მაინტერესებს ამ თამაშის აი აქ იყო. მეცდე? აი აქ სად იყო? აი, მაღლა. თუ ქოულია ეგეც. აბა მანახე, ჯერ დამანახე. შავი თუ არის? სად ხარ? ქოულია მგონი. აა, ის ხო, ქოულია. ის ქოულია. არ ჩავარდები, კაია. გადავრჩი. მე ჩავარდი ზატო. არა უშავს ამოვა. ეგ არაფერი. აი, კინას ვიშოვით კაცო ყოველთვის. არა, იქნება. არა, ყოველთვის არა, სხვათა შორის ძალიან ისე არის რა რესურსები, არ რესპაუნდება. და არ უნდა დახარჯო ბევრი რა თემა ეგაა. აა, ბაზარი არა. ისე ერთ-ერთი იუთუბერმა თქვა რა, ვინც სტრიმავდა რომ ანუ ყველაფერი რასაც იშოვითო და მოიპოვეთო გაუფრთხილდით, იმიტომ რომ არ რესპაუნდებაო რა. დავაი. ოპა, გაიჩითა ხე, რომელსაც უეჭველი წამოვიღებ. კაი, ესე იგი, ეხა უცბად დავქრავთავ იმას. აი აქ რა რკინებს იყო, იმენა ბოლომდე გამოვცალე, შეხედე, აღარაფერი დარჩა. იმენა გამოუღრუტნე მაგარო. ტაქს. ესე იგი, ჯერ უეჭველი საჭმელი გავაკეთოთ თან. მოდი დაიძინე ბარე. ჩაი ხო? შენ გარეშე ვერ ვიძინებ. ონლაინი როა. იო. Minecraft-ის პონტი აქ. ოპა, всё, ენერგიები გაეძრო. აღარც ცივა ჩემ პერსონას. აჰა, კარებიც მივხუროთ, მეგობრებო. არ დაგვიბეროს მაინც. საჭმელი თუქშია ჭამე და გავიკეთებ ჩემს სახელს. ხო, საჭმელი მინდა. აჰა, რავი, ხორცს შევიწო. დავაი, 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 დავაი. ანუ რატო იწება? კაროჩე, ხა ნახე. არ იწება, კაი, კვერცხის რაღაც კომლეტს გავაკეთე. აქ შეგვიძლია. ანუ აქედან შეგვიძლია ის დავკრაფტოთ, steel PKX. PKX. თუ აღარ ვიარა. ხო და ნახე, ჩვენ გვინდა. მომისმინე, ეს Ilwen Wood-ი რა არის? აი ეგ ეს დასათრევი გვაქვს რა. ეგ რომელია ვაფშე? ხო და ეგ ეს დასათრევი გვაქვს. კიდე იცი რა გვაქვს დასათრევი ჩვენ? შენი ჩანთა. აი ჩანთა. არა, ეგ წინას დავკრაფტე. საიდან დავკრაფტე ბიჭო წინას რა. მოიცა ცთი იქნება, მე შეიძლება. აი ცთია. ხო, ამ ცს დააჭირე. ხო, ხო. და აგერ გვაქვს ტყავი, შენ იმაში და უეჭველი მოქცევს ეგრევე. დავკრაფტე. ეგ არის, რა ვარ. აა მეს გადავიტყა საჭმელი. ეგა. გემრიელად ფოული მაქვს აგერ ამათ, ფოული. ინებიც 6 ცალი მაქვს, აგერ ჩეში ჩავაწყობ და. თაქ, ეგ როგორ გავაკეთო უკვე? აა, დაჟე 7 გვაქვს. რა, 7 რა გვაქვს? არა გამომწვარი რკინა. აი ჩეში ჩაიხედე. აა, ვსო. აგერა. ხო და ეხა გვინდა აი ეს ვუდი გვინდა რა. რა გვინდა? თვალი აგერაც ქვია, აგე. ხო, ხე არ ვიცი როგორ უნდა. ნაღდად არ ვიცი. ეგ საიდღაც იშოვება. ხო, უეჭველი იქნება. так, ესე ჩავალავოთ აქ. აი, სადიდან იკრაფტებოდა ეს და არ ბიჭო, აი ეს მანდ არ იქნება. მოიცა ცდან ხო არაა ვაფშე? არა, ცდან არაა. არა. ხელით საკრატო. აი მოიცადე. ქოალი. აირონი 45. ეს არაფერ შუაშია კაცო. ეგ ხე უნდა დავქრავთოთ თუ მოვიპოვოთ იმენა. ბიჭო, მგონი რაღაცით იკრაფტება რა. აა, იკრაფტება? იცოდე მაშინ. წესით ეგრეა. ჭეს რა პონტი არის? ანუ Black Diamond-ი რასაც უნდა რა არის? აა, წარმოდგენა არ მაქვს. აა, მაიცა Mapstone რაღაცა ის ხო არ არის ბიჭო, აჯანდა მოქვია. Travel-ის პონტი რა, უცებ, fast travel-ი. აა, შეიძლება. აუ, ეგ მაგრა გაასწორებს ეგ თუა. წვეთში. ქოალი. აა, დაჟე ის ქოალიც უნდა დავკრავთ. ჭო, არა ვიცი აქ კრაფტინგში ვერ ვპოულობ მაგას. აუ, სად იყო ეს დედა აფეთქებული? კაროჩე, ეხლა ნახე, ეს ყოფნის ეცა რკინა და რკინის ის ყოფნის ჩვეულებრივად. აჯანდა მაქვია ბიჭო. რკინა რა, რკინაც გვაქვს და ქოულიც გვაქვს საკმარისად, რომ დავკრაფტოთ სტილი. აჰა, სტილს ეგრევე შევაგდებ. აჰა, ერთი ცალი გამოვიდა, ორი ცალი გამოგვივიდა. ხო, ერთი გვინდა სტილი, მეტი არ გვჭირდება. და გვინდა ხო, მაგრამ ორი რო დავკრაფტოთ ორი ცალი რა. ხო, მომენტ ბაზარი არა. ორი ცალი სტილი გავაკეთე. არა, ბიჭო, სამი ცალი სტილი უნდა ერთ ცალს. სამი სტილი გვინდა, ხო, სამი სტილი უნდა. ერთი ცალი უეჭველი უნდა გქონდეს. ელვენ უდი როგორ კეთდება? კაროჩე, ეხლა უნდა წავიდეს და თან რკინების დავიცრიოთ. დაკრავთე PKX-ი მანამდე. აუ, არა მაქვს რესურსი. აგ როგორ არა გაქვთო? შანსი არა არ გვაქვს. აა, იმას ვკრავთავდი სტილს. სახლში რომ მოდიხარ, აქ რა რესურსები საწყვეტ, ყველაფერს ავტომატურად გაწევს, რომ გამოიყენო. ხო, კი, ვიცი. უცებ სტილზე მიგვაჯიქი და სტოუნებია. ო სტილი მაგრა გაასწორებს, რომ დავკრავთო. ხებით ხო არ უნდა გავაკეთო. ხებით ხო არ უნდა გავაკეთოთ ეს დააფეთქებული. აუ, არმორი მაქვს შესაკეთებელი. ამის შეკეთება როგორ ხდება? არ ვიცი რა. მართლა არ ვიცი. მოიცადე კაცო. აი steel-ი ავიღებ, აგერ ჩავაგდებ. Steel hammer-ი გახსნა. Steel hammer-ი, steel hammer-ი. ეს ბიჭო, ეხა ნახე იდი რა იდეა მაქვს. Steel hammer-ი უეჭველი უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ისინი ავაშენოთ და გავგოსნის რაღაცებს პაპოდ. კაროჩე, ეხა steel hammer-ს დავქრავთ, აუ? ხო. მაგრამ Even Wood-ი გვინდა რომ დავქრავთოთ. აი ეგ Even Wood-ი, არ ვიცი სად უნდა ვიშოვოთ რა. აი ეგ არის პრობლემა. აქ steel hammer-ი რაში გვჭირდება? როგორ არ გვჭირდება იმეების ასაშენებლად? ტონა ნახევარი ისენია იქით. ძეგლების ასაშენებლად და ეგენი იცი რამდენ რამეს გაგვხსნის? აჰა. კაი, მაგრამ არმორი მაქვს საშინელ, ანუ ვაფშე გამტყნარი მაქვს არმორი, ჩათვალე არც მასვია. როგორ უნდა შევაკეთო ეგეც არ ვიცი. ვა, შეკეთება როგორ უნდა? შეკეთება. რამდენი წუთიანი გამოდის ვიდეო? ეხა მიჭრა-მოჭრები არ იქნება კაცო, იქ წასვლა-წამოსვლას მაგებს კი არ გადავიღებ. ხო, არა. ხო, და მეორე ეპიზოდს მივაბავ კაცო, რა პრობლემაა? ანუ იცი რა როგორი პონტი ვქნათ? ამის შემდეგ ეპიზოდში გავაკეთოთ ის რა, ახალი კეივის აღმოჩენა რა. ყველაზე. ხო, ის ბრძოლები და თემები ამ ვიდეოში. მოდი მაშინ, მოდი დავემშვიდობოთ უკვე რა ვაფშე. ეს ეპიზოდი დავასრულოთ რა. ბაზარი არა. ანუ შევაჯამოთ ეხა საკაიფო ეპიზოდი გამოგვივიდა, ნუ კი გამიტყდა აგერ არმორი, მაგრამ ამას მე შეკეთებადაც ვისწავლი რომ რამე. დაგემშვიდობებით. თავარი რაც იყო გავაკეთეთ რა. ხო რა, ნუ ორკები გავანადგურეთ, ავაშენეთ ის ახალი პლატფორმა, რომელზეც გაგვეხსნა ესე სტილის დასაკრავთი რაღაცეები. ხო და შემდეგ ეპიზოდში უფრო საინტერესო რაღაცებიც გვექნება რა. აბა დაალაიქეთ ვიდეო უეჭველი, დააკომენტარეთ, დაასაბსკრაიბეთ არხი და ასევე TikTok-ი ვისაც გაქვთ და უყურებთ TikTok-ს, შეგიძლიათ გადახვიდეთ, აღწერაში იქნება გიორგის ლინკი და რა ვიცი, დააფოლოვეთ და ადამიანებს თვალი რა. აბა მომავალ შეხვედრამდე. კარგად, აბა, ეთ ხალხო.